არა ნეპოტიზმს ან სახელწოდებით ტექნიკური უნივერსიტეტის პირველ კორპუსთან აქცია-პერფორმანსი გაიმართა. არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებმა ამ ფორმით მერიის საჯარო მოხელეთა ატესტაციის პროცესი გააპროტესტეს. მათი განცხადებით, ატესტაცია ფორმალურად ტარდება, რეალურად კი თანამშრომელთა დასაქმება მერიაში ნეპოტიზმის ნიშნით ხდება. ბატონი მარგიშვილი მხოლოდ ნეპოტიზმის და პარტიული ნიშნით ნიშნავს ხალხს ქალაქ თბილისის მერიაში და ქალაქ თბილისის მერია დაკომპლექტებული იქნება ქართული ოცნების წევრების ნათესავების და აქტივისტების მიმართ და ეს ყველაფერი უნდა დაგმოს ქართულმა საზოგადოებამ და მოუწოდებთ მერს ნარმანიას, რომ მან მიიღოს მხოლოდ პროფესიონალები მერიაში და არა პარტიის წევრები და მათი ნათესავები. პროტესტს ვუცხადებთ ამ ატესტაციებს, ამ კონკურსებს, იმიტომ რომ სამწუხაროდ მერია ნარმანიას უწყება აგრძელებს ნათესაური კლანით, ნეპოტიზმით და ასევე ქართული ოცნების წევრების დასაქმებას. არ ეძლევათ საშუალება მერიაში მუშაობისა ნამდვილ პროფესიონალებს, ნეიტრალურ ადამიანებს.